რას გულისხმობს რეგიონული დილერობა და როგორია სამომავლო პერსპექტივები? თეგეტამ, როგორც აზერბაიჯანში მსოფლიო ბრენდის Bridgestone-ის ოფიციალურმა წარმომადგენლებმა დეტალები პარტნიორებს ბაქოში შეხვედრაზე გააცნო. სტუმრებმა ასევე მიიღეს ინფორმაცია ყველა იმ სერვისის შესახებ, რასაც თეგეტა მოტორს ბაქო მეზობელი ქვეყნის ბაზარს Bridgestone-თან თანამშრომლობით სთავაზობს. თეგეტა მოტორსმა აზერბაიჯანში Bridgestone-ის ბრენდი ოფიციალურად წარადგინა. ქართული კომპანია რეგიონში მსოფლიო ბრენდის ოფიციალური დისტრიბუტორი მიმდინარე წელს გახდა და მეზობელი ქვეყნის ბაზარს იაპონური ბრენდის მსუბუქი, სატვირთო და სპეციალური დანიშნულების ტექნიკისთვის განკუთვნილი საბურავებით ამარაგებს. Bridgestone-თან გაფორმებული ხელშეკრულების შესახებ თეგეტა მოტორსმა პარტნიორებსა და მომხმარებელს ბაქოში გამართულ ღონისძიებაზე დეტალური ინფორმაცია მიაწოდა. შეხვედრას თეგეტასა და Bridgestone-ის დელეგაციებთან ერთად ადგილობრივი ხელისუფლების, ბიზნეს წრეებისა და მსხვილი კომპანიების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ჩვენ უკვე 26 წლიანი პარტნიორობა გვაკავშირებს საბურავების ბრენდთან, Bridgestone-თან და ჩვენ გავხდით აზერბაიჯანში მათი წარმომადგენლები. დღეს გვქონდა დიდი ღონისძიება ბაქოში, სადაც მოწვეული გვყავდა ყველა პოტენციური პარტნიორი და არსებული პარტნიორი, რადგან როგორც იცით, ჩვენ უკვე ბაქოში ვოპერირებთ 2017 წლიდან. ჩვენ გვაქვს ბევრი გეგმა Bridgestone-თან ერთად და დარწმუნებული ვარ ის ნაყოფიერი თანამშრომლობა, რაც 26 წლის განმავლობაში თეგეტამ და Bridgestone-მა შეძლეს, გაცილებით გასცდა უკვე საქართველოს ფარგლებს და საერთაშორისო ექსპანსიაში, რომელიც თეგეტას სტრატეგიული მიზანია, Bridgestone-ი ესეთი კაშკაშა ვარსკვლავი იქნება ჩვენს პორტფელში. თეგეტა მოტორსი ბაქოში უკვე თითქმის 10 წელია წარმატებით ოპერირებს. კომპანია მომხმარებელს საცალო, კორპორატიული და საბითუმო მიმართულებით სრულ საავტომობილო მომსახურებასა და პროდუქციის ფართო არჩევანს თავაზობს. მიმდინარე წელს თეგეტა მოტორსი აზერბაიჯანში Bridgestone-ის წარმოების 100,000 საბურავის რეალიზაციას აპირებს. ამასთანავე იგეგმება ფილიალების ქსელის ეტაპობრივი გაფართოებაც. Bridgestone and Tegeta hold a very Bridgestone-სა და თეგეტას განსაკუთრებული პარტნიორობა აკავშირებთ. ბოლო 25 წლის განმავლობაში ჩვენ ერთად ბევრ წარმატებას მივაღწიეთ და დღეს Bridgestone-ი საქართველოს ბაზრის ერთ-ერთი ლიდერია. რეგიონში გაფართოება თანამშრომლობის ლოგიკური გაგრძელება იყო. აზერბაიჯანს აქვს ძლიერი ეკონომიკა. ავტოპარკი იზრდება და იხვეწება. ჩვენ გვჯერა, რომ თეგეტასთან ერთად შეგვიძლია ბაზარს შევთავაზოთ პრემიუმ გადაწყვეტილებები და პროდუქტები, რომლებიც შეამცირებს მომხმარებლის საოპერაციო ღირებულებას აზერბაიჯანში. ასევე უზრუნველყოფს უფრო მეტად უსაფრთხო მობილურ გადაწყვეტილებებს მთელი კავკასიის რეგიონში. Bridgestone-სა და თეგეტას შორის პირველი გარიგება 1998 წელს შედგა და პირველი შეკვეთა მხოლოდ 500 ერთეულ საბურავს ითვალისწინებდა. ამასთანავე სწორედ Bridgestone-ის ბრენდთან თანამშრომლობით დამკვიდრდა საქართველოში ზამთრის საბურავების გამოყენების პრაქტიკა, რამაც უსაფრთხო გადაადგილებას მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი. Bridgestone-ი 30 მილიარდიანი შემოსავლით 150-ზე მეტ ქვეყანაში საქმიანობს. მის პორტფელში დიდი წილი უჭირავს ქართულ კომპანიას თეგეტას, რომელიც დღეს მსოფლიო ბრენდის სანდო პარტნიორი და რეგიონის მასშტაბით საავტომობილო ინდუსტრიის ერთ-ერთი ლიდერია.